ძალიან საინტერესო ექსპერიმენტები იყო ჩატარებული მიშელ სიფერის მიერ, რომელიც გახდათ ფრანგი გეოლოგი. მან 62 წელს 61 დღე გაატარა ალპების ერთ-ერთ გამოქვაბულში. მისი კალენდარით იგიდან გამოვიდა 17 სექტემბერს, მაშინ როცა რეალურად 30 აგვისტო იყო, ასე წერენ ეს მკვლევარები. და აღმოჩნდა, რომ როდესაც ადამიანი სრულ იზოლაციაშია, გამოქვაბულში, არ აქვს არანაირი სინათლის დღეღამური ციკლის მოქმედება მასზე არ ვლინდება, და აღმოჩნდა, რომ ამ შემთხვევაში რიტმული ციკლის ხანგრძლივობა იყო არა 24 საათი, არამედ 24.5 ან 25 საათი. ეს ექსპერიმენტები ჩატარდა არა მარტო ევროპაში, არამედ ნასას მიერაც მოხდა ამ ექსპერიმენტების ჩატარება ტეხასში, და ეს დადასტურებული იქნა აი ასეთი ორი ტიპის ექსპერიმენტების საშუალებით. ცნობილი მეცნიერი პლეიტმანი, რომელიც სწავლობდა ძილს, ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდა სწორედ ამ ცირკადული რიტმის ასეთ ცვალებადობას სხვადასხვა პირობებში. როგორც მოგახსენეთ, ძილღვიძილის ციკლი რიტმული პროცესია და მისი შესწავლა გარკვეული ექსპერიმენტების სახით არის შესაძლებელი. აი, მე მინდა განახოთ ციკლოგრამები, რომლებიც რეგისტრირებულია ადამიანის ძილის დროს, და განვიხილოთ აგრეთვე, მე აქ ძალიან მოკლედ განვიხილავ ამ საკითხებს, იმიტომ რომ ძილის ფიზიოლოგია თავისთავად არის მეცნიერების ერთი დარგი, რომელსაც აი ესე მოკლე მიმოხილვით შეიძლება ვერც ალღოც კი ვერ გავიგოთ მის შესახებ, მაგრამ აქ ესეთი მოკლე მიმოხილვის სახით ვნახოთ, თუ რას წარმოადგენს თვითონ ძილღვიძილის ციკლი და როგორ მიმდინარეობს იგი. აი, აქ მოცემულია ამ სლაიდზე ბავშვების ძილღვიძილის ციკლი, მოზრდილებში ძილღვიძილის ციკლი და ხნიერ ადამიანებში. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, რომ ძილის სტადიები ერთმანეთს გამოიყოფა, ასე ვთქვათ, აი ასეთი მრუდების სახით. გვაქვს ზერელენელი ძილი, გვაქვს ღრმანელი ძილი, გვაქვს სიზმრისეული ძილი, რომელსაც REM ძილსაც უწოდებენ, და ეს ხანგრძლიობა აი ამ ძილის ამ ფაზებისა განსხვავებულია როგორც ბავშვებში, ახალშობილებში განსაკუთრებით დიდია ამ REM ძილის ხანგრძლიობა, ანუ სიზმრისეული ძილის ხანგრძლიობა, თუმცა ახალშობილი ბავშვები ნამდვილად ვერ გვიამბობენ, თუ რა სიზმრები ნახეს მათ, და კიდევ უფრო მეტიც, აღმოჩენილია, რომ უსლატყოფნის დროსაც ამ ნაყოფს უვითარდება აი ესეთი დესინქრონიზაციული ძილი. მე გაჩვენებთ თქვენ ახლა ელექტრულ აქტივობას და იმის მიხედვით შეგვიძლია განსაზღვროთ, თუ როგორი ცვლილებები მიმდინარეობს თავისთვის ელექტრულ აქტივობაში ძილის სხვადასხვა დროს. მოზრდილ ადამიანებში ეს უკვე რეგულარული ხდება ძილღვიძილის ციკლი და განსაკუთრებულად მცირდება პარადოქსული ძილის, ანუ სიზმრისეული ძილის მოცულობა ხნიერ ადამიანებში, და მათი ძილი ზერელევდება და ღრმა ძილის სტადიები აქ არ ვითარდება. აი ეს გახლავთ ძილღვიძილის ციკლისთვის დამახასიათებელი თავისთვის ელექტრული აქტივობა. პირველი მრუდი გვიჩვენებს ღვიძილის მდგომარეობას, როდესაც თავისთვის ელექტრული აქტივობა დესინქრონიზირებულია და აქ ჭარბობს ბეტა ტიპის ტალღები. ეს ტალღები სხვა შორის სიხშირის მიხედვით არის გამოყოფილი, ანუ ერთ წამში რა სიხშირით განიმუხტება თავისთვის სხვადასხვა სტრუქტურა, და ეს აღერიცხება შემდგომ ელექტრული აქტივობის სახით. ღვიძილს თან ადამიანის ძილში თან სდევს დახუჭული თვალების მდგომარეობაში, აი ეს კარგად მინდა ნახოთ, ალფა რიტმი წარმოიქმნება. მე გაახილა ადამიანმა თვალები და განვითარდა ისევ ბეტა რიტმი. პირველი სტადიის განმავლობაში ხედავთ განსხვავებული აქტივობა და სინქრონიზაცია იწყება. მეორე სტადიაში ეს სინქრონიზაცია
უფრო ღრმავდება, აქ წარმოიშვება განსაკუთრებული ტიპის კა-კომპლექსები, აი ეს გახლავთ, მეორე სტადიისთვის დამახასიათებელი კა-კომპლექსები. მესამე სტადიაში გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი სინქრონიზაცია და აქ დელტა ტალღები უკვე სიხშირის მიხედვით კლავ იმეორებ, დელტა ტალღები წარმოიქმნება, უფრო უკაცრავად. აქ ეს არის მეოთხე სტადია და არა ღვიძლი. გავასწორდ უ და ამ ელექტროენცეფალოგრამის საშუალებით შეიძლება გამოვარჩიოთ ძილის სხვადასხვა სტადია, ეს პირველი, მეორე, მესამე და მეოთხე სტადია, რომლის დროსაც აი ესეთი მაღალი ამპლიტუდის ნელი ტალღები ვითარდება. და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, აი ამ სტადიების გავლის შემდეგ კვლავ დესინქრონიზაცია ვითარდება, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ამ დროს ადამიანს ძინავს ქცევითი პარამეტრების მიხედვით აქ ვითარდება, მიმდინარეობს ძილი, მაგრამ EEG პარამეტრების მიხედვით თითქოს ღვიძლია. ამიტომაც ამას დაერქვა პარადოქსული ძილის პარადოქსული ფაზა ან REM ძილი. იმის გამო, რომ ამავე პერიოდში, აი ამ პარადოქსული ძილის პერიოდში, თუ ელექტროდები მოთავსებულია თვალის კაკლებზე, რეგისტრირდება თვალების სწრაფი მოძრაობა და REM-ი სწორედ ამას ნიშნავს. Rapid eye movement, ანუ თვალების სწრაფი მოძრაობა. ეს ფენომენი პირველად უფრო სწორად ლიტერატურაში მონაცემები ამის თაობაზე პირველად 1953 წელს გამოჩნდა აზერინსკის და კლემენტის შრომაში, მაგრამ საქმე იმაშია, რომ პირველად ეს ფენომენი კატებზე აღწერილი იქნა საქართველოში ლევან სკიფურიძის მიერ და ეს შრომა გამოქვეყნებულია ფიზიოლოგიის ინსტიტუტის შრომათაკრებულში, მაგრამ სამწუხაროდ აღიარება ამ აღმოჩენას არ მოჰყვა თან და პირველ აღმოჩენებად სწორედ ეს აზერინსკი და კლეიტმანია მიჩნეული. ეხლა მე მინდა გაჩვენოთ ჩვენი ექსპერიმენტის ასე ვთქვათ ფრაგმენტი. ეს გახლავთ ვირთაგვაზე ჩაწერილი ძიღვიძილის ციკლის ციკლოგრამა, ელექტრული აქტივობის შესაბამისად იქმნება აი ესეთი ტიპის ციკლოგრამები, სადაც ნათლად ჩანს, რომ ვირთაგვა ღვიძლიდან გადადის ზერელი ნელძილში, შემდეგ გადადის ღრმა ნელძილში, შემდეგ ვითარდება ეს პარადოქსული ფაზა და ცხოველებში REM ძილს ნაკლებად ვიყენებთ, ანუ თვალების სწრაფ მოძრაობას ნაკლებად ვიყენებთ და მეტად ვიყენებთ სწორედ ამ ტერმინს პარადოქსული ძილი, რომელიც ტერმინის სახით ფრანგმა მეცნიერმა მიშელ ჟუმემ შემოიტანა. აი აქ გახლავთ თავის ტვინის სტრუქტურების სქემატურად, ძალიან მინდა გითხრათ, რომ ამ პროცესებში ჩართული არის არამარტო ბადებრივი ფორმაცია და არამარტო ის სტრუქტურები, რომლებიც აქ სქემაზეა მოცემული, არამედ ლიმბური სისტემაც, იმიტომ რომ თქვენ ძალიან კარგად შეგძლიათ თქვათ, რომ თქვენი სიზმრები ემოციურად შეფერილია და ემოციებს განაგებს, სწორედ აბა გავიხსენოთ, ლიმბური სისტემის სხვადასხვა სტრუქტურა და აი ასეთი მონაცვლეობა ძიღვიძილის ციკლისა თავის ტვინის სხვადასხვა სტრუქტურების აქტივობის ცვლილების დამადასტურებელია. აი აქ ეს ძალიან საინტერესოა, სწორედ ეს დიაგრამის ეს ნაწილი, სადაც ჩვენებია, რომ შესაძლებელია დესინქრონიზაცია, შემდეგ სინქრონიზაცია ნელი ძილის დროს, ეს თვალის მოძრაობა ღვიძლში თვალის მოძრაობა არ არის გამოხატული. ეს სქემა, უნდა გითხრათ, ელექტრული აქტივობა ცოტა განსხვავებულია. შემდეგ სიღრმეს გვიჩვენებს, ძილის სიღრმე იზრდება ნელი ძილის დროს, ეს ყველაზე ღრმა არის და აი აქ თითქოს პარადოქსული ძილის დროს, თუ კი ეგეზე გასოთ, გითხარით, რომ ელექტრული აქტივობის დესინქრონიზაცია ღვიძლისთვის თითქოს დამახასიათებელი ელექტრული აქტივობა აღმოცენდება, სინამდვილეში ქცევითი პარამეტრების თვალსაზრისით ეს მდგომარეობა გაცილებით უფრო ღრმა არის, იმიტომ რომ ასეთ ვითარებაში ადამიანის გამოღვიძება
ძილიდან გაცილებით უფრო გართულებულია და თუკი ექსპერიმენტში ჩვენ ამას ვაკვირდებით, ექსპერიმენტულად ცხადია, ცხოვრების გამოღვიძება პარადოქსული ფაზიდან გაცილებით უფრო ძნელი ხდება. Ну, ძილის მდგომარეობა როგორია, თქვენ შესანიშნავად იცით, იმიტომ რომ ყოველ ამიძინებთ მე ასე მგონია. Ай განსხვავებული ცირკადული რიტმი და განსხვავებული ძილის ფაზები აქვს კატას, რომელიც ასევე როგორც ვირთაგვები და ძალიან მნიშვნელოვანი ექსპერიმენტული მასალა დაგროვილი კატების ძილგვწილის ციკლის შესწავლისას. კატას ღვიძავს ღამით და შუა დღეს წინავს და ითვლება რომ აი მტაცებლებისთვის დამახასიათებელია პოლიციკლური ძილი. ადამიანს თუ კი ვიტყვით რომ აქვს მონოციკლური ძილი, ეს გარკვეული ევოლუციური თვალსაზრისით და შეგუებულობის გამო განვითარდა, იმიტომ რომ ღამე პირველ ყოფილ ადამიანებს ცხადია ნადირობა არ შეეძლოთ და საკვების მოპოვება არ შეეძლოთ და ამიტომ იძულებული იყვნენ ამ ღამის პერიოდში დაეძინათ და შემდგომ ეს მდგომარეობა, ასე ვთქვათ, ადაპტაციის სახით განვითარდა უკვე როგორც ჩვევა, როგორც ქცევის ერთ-ერთი ფორმა. ღამე უნდა გვეძინოს და დღისით უნდა საქმიანობდეთ. თუმცა ითვლება, რომ როდესაც ადამიანი ავათარი და რაღაცა მიზეზების გამო უწევს დროის განსაზღვრული მანძილი, დროის განსაზღვრული პერიოდის გატარება ლოგინში, მას კვლავ უვითარდება ეს პოლიციკლური ძილი. მაგრამ საბედნიეროდ ღამე მაინც უნდა გვეძინოს. აი ეს სხვადასხვა პოზა, რომ სხვადასხვა ცხოველი სხვადასხვა პოზა ძილის დროს, აი კატა როგორ იძინებს, ლომი როგორ იძინებს, როგორ ძინავს კენგურუს და ასე შემდეგ. შემდეგი გახლავთ ეს ძალიან საინტერესო ექსპერიმენტებია. ეს გახლავთ დელფინი და ზღვის მეორე ძუძუმწოვარი სელაპი, რომელთაც ახასიათებთ ძილის განსაკუთრებული პატერნები. ისინი ეს ცხოველები როგორც მოგახსენებათ წყალში ცხოვრობენ და ძილის დროს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ვითარდება კუნთების, სომატური კუნთების ატონია, ისევით არ ვთქვის თვალის მოძრაობასთან ერთად. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, სომატური კუნთების ატონია ამ დროს ადამიანს მოძრაობის უნარი სრულიად შეზღუდული აქვს, იმის გამო რომ ზურგის ტვინის მოტონა ირონებია შეკავებული აი ამ სტრუქტურებიდან გამოწამოსული იმპულსაციით, განსაკუთრებით ბადებრივ ფორმაციას ეხება ეგ. ეს შემაკავებელი იმპულსაცია მოდის ზურგის ტვინზე და მოტონა ირონები შეკავებულია და კუნთების ატონია, სრული ატონია შეიძლება განვითარდეს. წყალში მცხოვრები ცხოველებისათვის, წყალში მცხოვრები ძუძუმწოვრებისათვის ეს მდგომარეობა იქნებოდა დამღუპველი, იმიტომ რომ თუ ატონია განვითარდა, ცხოველი ჩაიძირება წყალში და ვეღარ გადაურჩება, ასე ვთქვათ, აი ამ წყლის ზეწოლას. და თურმე ამ ცხოველებს ძინავს სრულიად განსხვავებული რეჟიმით კი არა, პატერნებით, ანუ სხვა მახასიათებლები აქვს ძილისა. ძინავს ნახევარ ჰემისფეროს ჯერ და შემდეგ მეორე ნახევარ ჰემისფეროს და აი ეს უბრალოდ აი ეს ელექტრული აქტივობა სწორედ ამას გამოხატავს. რიგრიგობით აი ეს არის საწინააღმდეგო ჰემისფეროების წერტილებია მონიშნული, სად არის ელექტროდები ჩანერგილი და ერთმანეთის საწინააღმდეგო უბნები სხვადასხვა აქტივობით ხასიათდებიან. ანუ სინქრონიზაცია არის დაუშვათ მარჯვენა ჰემისფეროში და მარცხენაში დესინქრონიზაცია და პირიქით. ანუ მას დელფინსაც და ზღვის ლომს ან სელაპს ზინავს სწორედ ასე ჰემისფეროებში მონაცვლეობა მიმდინარეობს ძილისა და ღვიძილისა. ეს ექსპერიმენტები პირველად ჩატარებული იქნა შავი ზღვის ერთ-ერთ და აზოვის ზღვის ერთ-ერთ რაიონში, სადაც შეისწავლებოდა ეს ჩვენი ლაბორატორიის ძველი მეგობარი ლევ მუხამეტოვი, რომელიც ამას სწავლობდა და ძალიან საინტერესო ექსპერიმენტები ჩატარდა ამ თვალსაზრისით. მე თვითონ გახლავართ ძილღვიძილის ციკლის შემსწავლელი ლაბორატორიის მკვლევარი და შესაბამისად ეს პრობლემები, რომლებიც ძილღვიძილის ციკლის
რეგულაციას, მექანიზმებს ეხება, ჩემთვის ძალიან ახლოს არის, მაგრამ ნუ ლექციის ფორმატიდან გამომდინარე, ამაზე ჩვენ ასე დეტალურად ვერ ვისაუბრებთ. აი, ნუ როგორც კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ეს ამბავი, რომ ფიზიოლოგიური პროცესთა უმეტესობის ინტენსივობა იცვლება დღე-ღამის მანძილზე. ღამის განმავლობაში ზოგიერთი მაჩვენებელი მცირდება და დილით იმატებს, ეს ჩვენ ნახეთ სლაიდზე. სავარაუდოდ ადამიანის უმეტესი დაავადება სწორედ მისი ორგანოებისა და სისტემების ფუნქციონირების რიტმის დარღვევებითაა განპირობებული და აქ ისე კიდევ ერთხელ მინდა გაჩვენოთ სწორედ ეს ჰიპოთალამუსის მდებარეობა თავის ტვინში და აი აქ ჰიპოთალამუსია და აი აქ არის ეპიფიზი, რომელიც აი ესე განაგებს ამ ფუნქციონირებას. და ეს სლაიდი სეზონური აფექტების დარღვევების მაჩვენებელია, ანუ სხვა შორის ეს კიდევ გარკვეული არ არის. ეს სეზონური აფექტური დარღვევები, რომლებიც თან განსაკუთრებით ეს დეპრესიულ მდგომარეობაში გამოვლინდება, ერთმანეთს უკავშირდება, ასეთი ვარაუდია, მელატონინისა და სეროტონინის დონეების დინამიკა სინათლის ხანგრძლივობასთან კორელაციაში. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სეროტონინი განაგებს ჩვენს და ჩვენ გუნებგანწყობას, კარ გუნებგანწყობას და ერთი შრომაც კი არის იმის თაობაზე, რომ სეროტონინი და სხვა ნორადრენალინი მაგალითად ჩვენი ბედნიერების ნეიროტრანსმიტერები არისო, ასეთი შრომაც არსებობს და იქ ეს არის მითითებული და ეს სეზონური აფექტური დარღვევები გაცილებით უფრო ხშირად გვხვდება ჩრდილოეთის ქვეყნებში და ნაკლებად სამხრეთის ქვეყნებში, სადაც მზის სინათლის ინტენსიობა უფრო დიდია და დღის ხანგრძლივობაც უფრო დიდია. რაც უფრო ჩრდილოეთით მივდივართ, მოგეხსენებათ, და რაღაცა პოლარული წრის იქით 9 წელი ზამთარია და 9 უფრო სწორედ 9 წელი მზე ზენიტში დგას და 9 წელი სრული სიბნელია და შესაბამისად ასეთ პირობებში აი ეს სეზონური აფექტური დარღვევები გაცილებით უფრო ხშირად გვხვდება. აი, თუმცა გარდა მელატონინისა და გარდა აი ამ სუპრაქიაზმური ბირთვისა, ვარაუდობენ, რომ დეპრესიული მდგომარეობის განვითარებაზე პასუხისმგებელი სხვა სტრუქტურებიც უნდა იყოს, ეს გახლავთ ჰიპოკამპი, რომელიც თურმე ნორმაზე მცირე ზომისა აქვს ზოგიერთ დეპრესიულ პაციენტს. ამიგდალას აქტივობა, ნუშისებრი კომპლექსი, რომელიც გახსოვთ ალბათ ლიმბური სისტემის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წარმონაქმნია და არეგულირებს ჩვენს ემოციურ მდგომარეობას და მისი აქტივობა მაღალი ყოფილა, როდესაც ადამიანი მოწყენილია ან კლინიკურად დეპრესია აქვს განვითარებული. გარდა ამისა, ვარაუდობენ, რომ ბიპოლარული დარღვევების დროს, ესეც დეპრესიის ერთ-ერთი ფორმა, პრობლემები ექმნება თალამუსს, რომელიც აკავშირებს სიგნალებს. გახსოვთ ალბათ, რომ ყველა სენსორული იმპულსი მოდის თალამუსში და მერე ხდება მათი ანალიზი და გადაცემა თავის ტვინის შესაბამის უბნებში და ეს თურმე თალამუსი ამავე დროს აკავშირებს სასიამოვნო და უსიამოვნო განცდების სენსორულ შესავლებს და შესაბამის სიგნალებს აწვდის თავის ტვინის შესაბამის უბნებს. და აი აქ ეს ძალიან ბოლოს ლექციის ბოლოსთვის მოვიტოვე სახალისო დიაგრამა, რომელიც გვიჩვენებს, რომ შესაძლებელია ადამიანს ეს ფიზიკური, ინტელექტუალური და ემოციური რიტმები ჰქონდეს განსხვავებული და ეს 50 ამ ვიღაცა ქალიშვილს გალინას ჰქონია 52%-იანი ფიზიკური რიტმი, ინტელექტუალური 70%-იანი და ემოციური უფრო მაღალი 79%-იანი. და აქ ორი ციტატა აქვს მოყვანილი. ერთი, აი მე ვახსენე მიშელ ჟუვე, ფრანგი მეცნიერი, რომელმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ძილის მეცნიერების განვითარებაში. ის ამბობს ასე, რომ ვინც გაარკვევს ძილის საიდუმლოებას, ის გაარკვევს ტვინის საიდუმლოებასაც და გარდა ამისა სერვანტესის გამონათქვამი დონ კიხოტიდან, რომ ღმერთო დალოცე ის, ვინც ძილი გამოიგონაო.
აი ასეთი შეხედულებებიც არსებობს და ამით მინდა დავამთავროთ დღევანდელი ჩვენი ლექცია. მადლობთ ყურადღებისთვის.